მომშვიდობისა დღეს 19 აპრილია უყურებთ კურიერს 8 საათზე. სასამართლოსთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნის კენჭისყრაზე დაყენებას ოპოზიცია დღეს კიდევ ერთხელ აპირებს. ოპოზიციის სრული მობილიზების მიუხედავად ხმის მიცემის პროცესი გუშინ კორუმის არარსებობის გამო ვერ შედგა. მართველმა გუნდმა რეგისტრაცია მოსამართლების სოლიდარობის ნიშნად არ გაიარა. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ის ნიუკანდახევას არ აპირებენ, პრინციპული დამოკიდებულება აქვს უმრავლესობასაც. მათი მტკიცებით ნაცმოძრაობა საქართველოში მსგავსი საგამოძიებო კომისიის შექმნას ვერ შეძლებს. Ეს არის დასტური, რომ ქართულ ოცნებას ეშინია ოპოზიციის პირველი შემთხვევაა ეს, როდესაც პროცედურებით, საპროცედურო ომით ცდილობდა ხელისუფლება თავდაცვას. მაგრამ, როგორც ვთქვით, ეს გაგრძელდება ხვალ კენჭისყრაზე, ისევ დადგება ხვალ საკითხი. და ამას ვერ გაექცევა ქართული ოცნება. ოპოზიცია არის მობილიზებული. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ნაცმოძრაობამ სასამართლოსთან დაკავშირებით არ შექმნას კომისია. ეს არის პრინციპული პოლიტიკური პოზიცია ჩვენი მხრიდან. ნაცმოძრაობამ არ შეიძლება საქართველოში შექმნას კომისია სასამართლო საკითხებთან დაკავშირებით. ნაცმოძრაობა არის სისხლიანი კრიმინალური პოლიტიკური პარტია, რომელმაც შექმნა სისხლიანი სასამართლო სისტემა. ამ სისტემამ 9 წლის განმავლობაში შეიწირა უამრავი ადამიანის სიცოცხლე, უამრავი ადამიანის ჯანმრთელობა და უამრავი ადამიანის კეთილდღეობა. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით განვიხილოთ საგამოძიებო კომისიის შექმნა, მაგრამ ვერავითარ შემთხვევაში ვერ განვიხილოთ კოლექტიური ნაცმოძრაობის მიერ კომისიის შექმნას სასამართლოსთან დაკავშირებით. ვირს კრიალოსანზე კომისიას არ შევაქნევინებთ. ეს არის ჩვენი პრინციპული პოლიტიკური პოზიცია. Ამდენად მართებულია სასამართლო სისტემაში შესაძლო კორუფციული ფაქტების საგამოძიებო კომისიის შექმნა საქართველოში. ხმაურიანი მსჯელობა ამ მიმართულებით პარლამენტში გუშინ დღის ბოლოს რამდენიმე საათი გაგრძელდა. ოპოზიციის წარმომადგენლები ამტკიცებდნენ, რომ კომისიის შექმნა ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულებისთვისაც აუცილებელია. უმრავლესობა კი დარწმუნებულია, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნაზე საუბარიც კი მავნებლურია და ნაბიჯ სასამართლო დამოუკიდებლობაში ჩარევად მიიჩნევა. ამ ანტიამერიკულ კამპანიაში, რომელიც ამ სანქციების შემდგომ ჩვენ ვნახეთ ქართული ოცნების მხრიდან, ეს იქნება თუ არა საგამოძიებო კომისია მტკიცებულებების შექმნის შესაძლებლობა, რის გამოც მოხდა ამ მოსამართლების დასანქცირება? მით უფრო იმ ფონზე, როდესაც შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. სწორედ ეს საგამოძიებო კომისია თუ გადაარჩენს 12 პუნქტის შესრულებას და წაადგება, იმიტომ რომ პარლამენტი გამოხატავს მზაობას სწორედ ამ საკითხების შესწავლასთან დაკავშირებით. და საგამოძიებო კომისია ნიშნავს, რომ შესწავლა ხდება და აპრიორი რატო გონიათ ყველას, რომ მაინც დაგვემხობა თავზე სასამართლო სისტემა. ამში სხვა არ გამოხატავთ ახლა ამ შემთხვევაში უმრავლესობის წარმომადგენლები. ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ არ მიეცეს შესაძლებლობა არავის გააჩინოს პრაქტიკა, სრულიად მავნებლური პრაქტიკა, რომ სასამართლო ხელისუფლების წინააღმდეგ შურისძიების მექანიზმად იქცეს საგამოძიებო კომისია. ეს არის წარმოუდგენლად დაუშვებელი რამ, რაც პირდაპირ ამბობ ძირს გამოუთხრის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობას. გადავდოთ გვერდზე, პოლიტიკური მიზანშეწონილობა როგორც არ უნდა გვესახებოდეს ეს, როგორც არ უნდა მორალურად ან ემოციურად გამართლებულად მიგვაჩნდეს ეს გადაწყვეტილება. ჩემთვის როგორც იურისტისთვის ეს არის კატეგორიულად მიუღებელი რამ. თუ კონკრეტული საკითხის გამო უნდა შეიქმნას კომისია, ჩემი ლოგიკური კითხვა იყო, რო შეერთებული შტატების ელჩი, რომელიც სახელ და გვარსაც კი ვერ ახსენებს, არათუ პასუხს ვერ ცემს, რომ დაიბარებს თუ არა კომისიაზე. ფაქტი ის არის, რომ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით უნდა შეიქმნას ეს კომისია და ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ერთი, რომ მტკიცებულებები არ არსებობს საჯარო სივრცეში, მეორე, რომ ელჩი არაპირებს თანამშრომლობას და მესამე, რომ მომხსენებელს ტრიბუნიდან არაფერი კონკრეტული არ უთქვამს კორუფციასთან დაკავშირებით აი ამ კონკრეტულ მოსამართლეებთან მიმართებაში. დავით კეზერაშვილის მიერ ფორმულას კუთვნილი წილის ნახევრის ტელეკომპანიის კოლექტივისთვის გადაცემის საკითხს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ქართული ოცნების თავმჯდომარე. ირაკლი კობახიძე ამტკიცებს, რომ ტელეკომპანია ნაძარცვი ფულით ფუნქციონირებს და კეზერაშვილის დანაშაულების საზოგადოებისთვის დიდი ხანია ცნობილია. ეს ტელევიზია თავიდან ბოლომდე ფუნქციონირებს ნაძარცვი ფულით. ეს ფული ეფუძნება სამ ძირითად წყაროს. ეს იყო ბიზნესის რეგეტი,
მეორე ეს იყო ჯარის ძარცვა და მესამე ეს არის უკვე ევროპელი პენსიონერების ძარცვა. როდესაც ვიღაცები, ეგრეთ წოდებული ლიბერალების ნაწილი დღეს ამბობს, რომ თურმე რა გაიგეს და შემდეგ, მე მათ მინდა შევახსენო ერთი რამ, რომ კეზერაშვილის დანაშაულების შესახებ ძალიან დიდი ხანია ცნობილია ქართული საზოგადოებისთვის და ეს არ არის რაიმე ახალი, როცა BBC-დან იგებ რაღაცას და მხოლოდ ამის შემდეგ იჯერებ ვიღაცის დანაშაულებრიობას, ეს არის გოიმობა. ვინც მიაკუთვნებს საკუთარ თავს ამ ტელევიზიებს, ყველამ უნდა იცოდეს, მათ შორის მაყურებელმაც, რომ ეს ყველაფერი არის ნასაზრდოების სისხლიანი ფული. კეზერაშვილის ფული არის სისხლიანი ფული, სააკაშვილის ფული არის სისხლიანი ფული. ჯანდაცვის მინისტრს ელოდებიან დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე. ოპოზიციას ზურაბ ბაზარაშვილთან ძირითადი კითხვები აქონდროპლაზიის პრობლემების მქონე ბავშვების მიმართ სახელმწიფოს მიდგომასთან დაკავშირებით ექნება. ამ იშვიათი დაავადების მქონე ბავშვების მშობლები ქვეყანაში უკვე დიდი ხანია აქციებს მართავენ და დაფინანსებას ითხოვენ. ჯანდაცვის მინისტრი პარლამენტში ლელოს მოთხოვნის საფუძველზეა დაბარებული. Акондроплазис диагнозис мконе пациентების საკითხზე სახელმწიფო დუმს ის არ ასრულებს თავის ფუნქციას და თავის მოვალეობას, ის იგნორირებას უკეთებს ამ ძალიან მწვავე საჭიროებების მქონე ბავშვებს. უნდა მოვისმინოთ მინისტრისგან, რას აკეთებს მინისტრი და რას აკეთებს სისტემა იმისთვის, რომ მოქალაქეების ჯანდაცვის უფლება იყოს გარანტირებული. კომიტეტმა უზრუნველყო, რომ შეიტანოს დღის წესრიგში ეს განსახილველი საკითხი, შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა, რომ გამართოს დისკუსია ამ საკითხის ირგვლივ, ვინც ჯერობთ და შესაბამისად გამოიკვეთება იქ ასე თქვა, რა შეიძლება ყოფილიყო მოტივატორი, რის გამოც ჩათვალა ამ ჯგუფმა, რომ განხილული ყოფილიყო სწორედ კომიტეტის ფორმატში და ამ ფორმატში საკითხი. 18 წლის ახალგაზრდას, რომელსაც 71 წლის მეზობელი ქალის განზრახ მკვლელობაში ადანაშაულებენ, ბრალს დღეს ოფიციალურად წაუყენებენ. მოგვიანების მისთვის აღკვეთის ღონისძიების საკითხს სასამართლო გადაწყვეტს. მკვლელობა ახმეტაში მოხდა. გამოძიების ინფორმაციით დანაშაულს წინ უძღოდა მეზობლებს შორის დავა მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით. დაპირისპირების დროს ახალგაზრდა მეზობელს სანადირო თოფიდან სახის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და მიიმალა. სამართალდამცველებმა ის ცხელ კვალზე დააკავეს. დაკავებულს ახლა 10-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ასე იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება. დილის კურიერი პირდაპირ ეთერში 9:00-ზე ბრუნდება დრაფით.